Kanki ra kura bra mere iskenis chemitska da is ve gamike. Hadrosuti chemosva gas rogo sheleba. Shetskide mele kanki da is rogo sheleba da. Gadi gadi shepa, gadi nemishli da nas gas. Ra ubedureba es gas. Moglet ra rogo. Gaibule zavzari etshi ra. გამარჯობა, მოგესალმებით, ჩემო კარგო. გიყურებთ ახლა, ძალიან მიყვარხართ სხვათა შორის. მშვიდობა, მშვიდობა თქვენ და ხალხო. გამიჩნდა ესეთი კითხვა. თუ შეგიძლიათ რო აგვიხსნათ, აი თვითონ როგორია დემონი? აა, დათო გიფასხოთ ფაგას უფრო კომპეტენტურია ბა. დიდი მადლობა ხალხოტონო, რომ გიყურებთ და დემონი არის საერთოდ მინდა გითხრათ, რომ დემონი არის პატარა. პატარა და ბრტყელი. დემონი არის პატარა და ბრტყელი. დიახ, ხალხო. და პატარა და ბრტყელი, ანუ რა მაინტერესებს, ანუ რქები და ჩლიქები არა აქვს? არა, ძალიან პატარა. დემონი არის, ხალხოტონო, ძალიან პატარა. დიახ. ძალიან პატარა, დიახ. და ბრტყელი. მოიცა, დათო ერთიზუთ ახლა, მოიბე, ავიბენ ახლა. ბრტყელი რანაერთ არ გასო დემონი ახლა? აა, ახლა დემონი ბრტყელი და პატარა რანაერთ არის ახლა? დემონი რომ პატარა არ იყოს, როგორ ჩაეტეო და აიდი ბარათში? არა, გეკითხები და მოხსენე, როგორ ჩაეტეო და აიდი ბარათში? დემონი რომ იყოს, კაი დემონი ახლა მინიმუმ ახლა ეგ მაინც მესწოლები ახლა, ნუ მასწოლო. ახლა სტანდარტულად დემონის ზონა ცნობილია, საყოველთაოდ რომ მინიმუმ 100 კილოს მაინც იცონის დემონი, ახლა ცნობილი ფაქტია. ეხა შენ დირექტორი ხარ ჩემო მეგობარო და შენ შენსას ამტკიცებ და მე გეუბნები რომ დემონი არის პატარა ბრტყელი, ჩემი სასწორით მაგ აწონილი მაქსიმუმ იყოს 15 გრამი. დათო ეხა 15 გრამი რანაირად იქნება ახლა დემონი გასულ? აი ხა მაგაზი ნუ ვიგამოს მეტი არ გამოვა გეუბნები. აუ აუ დათო გეხუცები აუ რა. რა ხდება გას? რა ხდება გას? ეს ზაღლი ვინაუშე გურამ? დედა რაუბე ზაღლი და გაგრიჟებს ხელებს და დაცვა სადარი გურამ? ეს ზაღლია თვითონ დაცვა ჩემო გარო. აუ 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 ეს ზაღლი დაგლიჯავს სკოლაფერს ახლა დაზაღლი. დაბით ეძებნე გასო. აუ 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 დაცვა დაცვა. აუ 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 გასო დაბით. აუ აუ დაგლიჯავს ეხლა. აუ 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 დაგლიჯავს ეძებნე. სკოლაფერს გასო აუ. დადი გასო მიხედე გისახენი. ვიცი უბრალოდ რა ხია რა შეგე ხა დაბი ზაღლი გასო. აუ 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 დროზე რა გასო. აუ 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 რა უბედურება გასო. ოუ გასო. გაი გასორე კამერა გასო, ხო კიდევ გაიქცა კადრი. გაი ვარძელოთ ბატონებო გისა გადაცემა ძანარეული დღე მოვლეთ დღეს. რეკლამის დრო ეთერში მოვლეთ, დათო გამოაცხადე რეკლამა. მე რატომ უნდა გამოვაცხადო რეკლამა? დირექტორი შენ ხარ და შენ გამოაცხადე. გასო ხო შეთანხმები შენ გამოაცხადე გასო. არა, მე არ გამოვაცხადე. აი ჯანდაბას მე გამოვცხადე. მოვლეთ მეგობრებო. აა ესე იგი შეიძინეთ არაჩვეულებრივი კოსმეტიკური საშუალება. ეს არის თვალის ფანქარი. ძალიან კარგი წარმოების სლოგანია ესე. ესე იგი ტრი კარანდაში ვადნობ ნაბორე, ესე იგი ქალბატონებს ესე აი ესე იგი შეგიძლიათ ჩაიხატოთ თვალები და მიიღოთ უფრო უკეთესი ვიზუალი ვიდეო. გახვდა არაჩვეულებრივი პომადა კიდე რომელიც ალამაზებს თქვენს ტუჩებს და ალამაზებს თქვენს ვიზუალს. მოგლეთ შეიძინეთ ეს კოსმეტიკური საშუალება ჩვენთან შეგიძლიათ და მარკეტებში. ხო ისე თქონა მაქვს რომ ძალიან გთოთ ესეთი პროვოკაციული რეკლამები ნუ მოგაქვთ ჩვენთან უხერხულია ცოტა ყველა ქართველი ადამიანისთვის რთულია. დათო კიდევ შემოსულია თმისაღებავის რეკლამა და ძალიან გთოთ მაღაზი არ დამიწყო ახლა მერე დაგლაპარაკები. მოგლეთ ვაგზელებთ ზარი ეთერში. გამარჯობა. დიახ. შვიდობა თქვენ და. ესე იგი მანქანა მინდა რომ ვაკურთხო და ვინმე კარგი მამაოს ნომერი ყო არ გაქვთ უკაცრავად? აი ეს რა მოდი მის მამა ანთიმოსთან მიბზანდით და აა მოგიგوارებს მაგამას. მე ნომერ შეაღაზევნებთ. აი პრინციპში ნომერი ადგინა პირდაპირ გეთქვით. აა დათო ერთიზუთ რა. ესეთ მერეს გახერხე გონში. აა პირდაპირ მიდით მამა ანთიმოსთან. აა დანის ხიდიშვეშ რო გახვალთ დანში. აა პროფილაქტიკები როა მანდ. აი მათ მესამე ბოქსია თუ არ ხდები მიდი და მოგიგوارებს მამა ანთიმოს. ვიცი პროფილაქტიკაში მივიდა თუ ეკლესიაში კაცო? არ ეკლესიაში აღარ არის კაცო მამა ანთიმოზე წამოვიდ რამდენ ხანი უკვე. აა პროფილაქტიკაში მიდა მოგიგوارებს მაგამბავს. აა თუ ელექტრიკი დაგჭირდეთ დარეგეთ 200-300-ზე და იკითხეთ შტეკერა და შტეკერა მოგიგوارებთ აა მაგამბავს. კარგი გაიხარე მადლობა. აა არაფერს შვიდობა ჩემო კარგო. აა ერთი რაღაცა მინდა კითხო ჩემო გია ადრე აღნიშნე და ეხლა წამოგცდა რომ მეო ახალგაზრდობაშიო შტეკერას მეძახდნენო.
ზებუნებრივი ძალის პატრონი. ხო, რაში გამოიხოთ? მე შემეძლო, ესე იგი, ნებისმიერ ადგილზე, სადაც არისო წყალი, შემობატონო, სადაც არისო მდინარე, გაზი, ელექტროენერგია, ჩემი აი ამ ზებუნებრივი, ესე იგი, ენერგიით შემეძლო, რა ვიცი, ბევრი რაღაც გამეკეთებია, მაგალითად, ერთი ჩაიდანი ამედუღებინა მაგალითად. ასო, ჩემი ენერგიით. ამედუღება ეხლა მე ეხლა ფიზიკოსი ვარ, მაგრამ ეხლა იგი სასაუბრო არ უსაჩვენებია მე ახლა შეიძლება რანაირად თუ არ გჯერა ჩემო მეგობარო აი ახლა შემიძლია რომ დაგაჯერო ბოიცა შეიძლება ახლა ეს ყალი აღადუ ხო რა თქმა უნდა ხა ძიფოს მეგობარო მეგო სასწაულის მოხსნები შეიძლება გავხდეთ ვიდეო შეხა რანაირად ეს მას არ რანაირად უნდა აღადუ ხო მე მაინტერეს აიღე გაი ახლა მე დავის ამ წელს და რას იზევ ახლა შევერთო სად თუ რა თუ არ გჯერა ჩემო ბატონო ახლა ეს შევერთო ახლა ეს შეაერთე სასწაულის მეგობრებს სასწაულის მომცრები გავხდებით ახლა. ზათო სასწაული ახლა. ვარ ზათო და ეს სასწაულია ზათო. ზათო როგორ გადახარჯეთ? ჩვენ გამერთა როგორ შეიძლება? ზათო სასწაულია ეს როგორ შეიძლება? მეგობრებო ეს აი ეს არის მართლა ხუთი. რავი ზევიდან აბადი ნიჩი და ბოზებული ნიჩი. აი ეს არის სასწაულია კიდე ეხლა ვიღაცა რაღაცა სიტყვის მართლა სასწაულ ფეფეხებს უნდა დაგიდო რა მართლა ეხლა რა. აი მაგ აი ბატონო როგორ მართლა ბერაფლებს უნდა გადადა და ვიღაცა როგორ ფისულ გეშინე მეუბრებო შეიძლება შეთვის ღერიო. აი რა გარკვეულ თქვა. ათაშორის ჩემო ია ეგ მერაფსეფაშვილმა კი არა სტეფანემ თქვა. არა დათო ეხლა ბაბათი მარხა ეგ სეფაშვილმა თქვა რა ფისულ გეშინეო. მეა სტეფანემ გაპატიოს კაცო მე გეუნები რომ სტეფანემ თქვა. დათო ეხლა სეფაშვილმა თქვა ეხლა მე მაბათი ეგ სეფანის არ სტეფანემ გაპატიოს კიდევ ერთხელ გეუბნები რომ ეგ სიტყვა თქვა დათო მაღაზია ნუ ვიგამათებ ეხლა გასულ შენ დირექტორი ხარ შენ შენებურად დათო რაშუა შენ შეიძლება დირექტორი ხარ შენ როცა გინდა ამათო გეუბნები დათო არ გამათო დათო მაღაზია არ გამათო ავდგები მაშინ ჩემო ბატონო და წავალ აუ დათო გეუბნები გავდი სადაღო გაცო შენი ტელევიზია გავდი მოდი ეხლა აგი რეკლამაზე გამოძიფოს მეგობრებო რა ტექნიკური პრობლემაა რეკლამა გავშუქო გავდი დათო ეგეთ რაღაცა ოფისში ჩემო ტელევიზია გავდი ეხლა მოდი ახლა გაცო შუბოს მეუბრებო აი ჩვენ და შუბოს გადაში აა დაშტები დრიფ აუდგები ბატონო და ავალ იგივე გადაჭრა იალა დათანი დათანი იანა ნიო დათანი აგები აა დაშტები დირექტორი შენ ახარ და დათანი